Ghiozdi, are Samtarobo Organizația Democratis Indexis Hamzvaneli, Saram Shudobisa, Madlobarom, Monacilov, Chonsgade Semeshi. Calbatul meu, Caterina, gamut o obiceli. Saram Shudobis, mi-e salme bima, curăba. Madlobat, Coins Madlobat, mă gândesc salme bitki de vertical, gamut o obiceli, o sacartolos, parlamentistul, vina iden vajamet, ca sulțel, smida, tkoeni, profesorul, cuthit, dagi sua cechitua, vina iden tkoeni, amonit, oringet, soret, sacanum de blo, organos mușaobas, iho procese bima, calet romoșe, are sam tarob organizație bi, șercevit imit gomit, simpatie bi smihedut irmen chartuli, da, იყო რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც კატეგორიულად მიუღებელი აღმოჩნდა კანონმდებლებისთვისაც კი. Მოდით ამ საკითხით დავიწყოთ წლის შეჯამება სამოქალაქო საზოგადოების მიმართ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების დამოკიდებულება რას აჩვენებდა. Diah, parlamentul este samocalul care s-a zăcat de bis, chartul oba, s-a parlamentul procesat și dacă anunțăm cum e de bit procesat și, hovel tu și ho, formalisturi, da, mașii gulis, hovel tu și ho, mașinatski, rodesat, monacile obne, samocalul care s-a zăcat de bis, organizație, bis, s-a parlamentul procesat și, zeri te dat, mati mo s-a zrebe bis, gaziare, barhte, boda, dar, ertgorat, șablonuri mitgoma conda holme, parlament, s-a parlamentul umravles obas, mati monacile obas, კავშირებით თქვენ რა შემთხვევაც ახსენეთ ეს უშუალოდ უკავშირდება ევროკომისიის 12 პრიორიტეტის შესრულების პროცესს პარლამენტში და აქ კიდევ უფრო მწვავე ვითარება დაფიქსირდა საზოგადოებრივი ორგანიზაციების ჩართულობასთან დაკავშირებით იმ თვალსაზრისით რომ ერთი ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები პირდაპირ არ დაუშვეს აი ესე დემონსტრაციულად არ დაუშვეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელმა დეპუტატმა სამუშაო ჯგუფში და ამას მოყვა შემდეგ სხვა ორგანიზაციების მხრიდან ჩართულობაზე უარიც. Ამიტომ საბოლოო ჯამში შედეგად მივიღეთ ის, რომ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები თუნდაც იმ ფორმალურ დონეზეც კი, რაც იქამდე ფიქსირდებოდა ხოლმე, რომ მონაწილეობდნენ სამუშაო პროცესებში, საკომიტეტო სხვა ფორმატებში, აქ ვერ მიიღეს მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დამაზიანებელი იყო დემოკრატიული პროცესისთვის ერთი მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ თანამშრომლობა, როგორც ოპოზიციასა და საპარლამენტო უმრავლესობას შორის ისე სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა, განსხვავებული აზრების გარშემო დისკუსია, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის დემონსტრირება და მეორე მხრივ ის, რომ ფორმალისტური არ იყოს ეს ჩართულობა და ისაკითხები, რასაც სამართლიანად აყენებენ მონაწილე მხარეები, იყოს გაზიარებული, გათვალისწინებული და პასუხგაცემული. კი ბატონო, აი დადები ტენდენციებზეც მინდა კითხოთ, მაგალითად მახსენდება ეს გადაწყვეტილებები, რაც მისაღები აღმოჩნდა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, ასეთი იყო მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციების სასამართლოში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით პარლამენტის წევრების მიერ საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივას მიესალმნენ და საქართველოს პარლამენტს მხარდაჭერისკენ მოუწოდეს. აი ეს შემთხვევა როგორ განვითარდა და ამ მიმართულებით როგორ გახსენდებათ ეს წელიწადი დადებითი პოზიტიური თანამშრომლობის და შედეგზე ორიენტირებული თანამშრომლობის შემთხვევები თუ შედგა კანონმდებლებთან არასამთავრობო ორგანიზაციების. Diah, parlamentul s-a cunoscut ძალიან მრავალმხრივია მოგეხსენებათ ის მოიცავს როგორც კანონშემოქმედებით პროცესის ეს საპარლამენტო კონტროლს და აქ აუცილებელია რომ საპარლამენტო კონტროლზეც გავაკეთოთ მნიშვნელოვანი აქცენტი იმიტომ რომ შეჯამების სახით უნდა ითქვას რომ პარლამენტი ისევ წელსაც დარჩა უფრო მეტად კანონშემოქმედებით ორგანოდ და საზოგადოებაშიც ის ასე აღიქმება თვითონ პარლამენტი არიყენებს საკონტროლო მექანიზმებს და შესაბამის საზოგადოების მხრიდანაც პარლამენტი უფრო მეტად აღიქმება როგორც მხოლოდ კანონების მიმღები ორგანო. Და ის რომ არიყენებს მის ხელთ არსებულ ბერკეტს, ქალბატონო ეკატერინე, აი რატომ არიყენებს? ვერ იყენებს, არიყენებს, აქ არის პოლიტიკური ნება თუ რესურსების? კი ბატონო, ამაზეც მოგახსენებთ. Ho, amazeți, mă gândesc, pirul șeket hotro da, ubrunde, da, de bitit tendenție, bi, radkma unda, iho, imit omrom, talian, celiari, sa se tot sakit, ta tre razet, parlamentit, sa se ganul, ba și mușaobs, da, da, de bitit tendenție, bi, șeidle, ba, tendenție, bi, sa ubrotum, telit, sa se ganul, ba și aram, holot, tormeti, puncti, șes, rule, ba, stand, da, ca și rebit, iho, ram, de nimic, anon proiecti, romelic, eurointegrații, scut, hitat, mat, șoris, iho, da, de bitit, magalitat, mom, horrible, ta, uplebe, bisc, anoni,
ახალი კანონი იქნა მიღებული და ეს წინ გადადგმული ნაბიჯია ევროპასთან დაახლოების კუთხით, ასევე იყო ოპოზიციისა და საპარლამენტო უმრავლესობის ერთობლივი საკანონმდებლო ინიციატივაც, რომელიც იქნა გაზიარებული დადებით ტენდენციებს შორის. Შეიძლება აღნიშნოთ ისეთი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მაგალითად აუმჯობესებს ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებულ ტვირთს და დახმარებას გაუწევს სახელმწიფო არამხოლოდ ბიოლოგიურ მშობლებს, არამედ ნებისმიერ ადამიანს, ვინც ფაქტობრივად ზრდის ბავშვს. Ასეთი რამდენიმე ასეთი შემიძლია ჩვენი შეფასებით სულ 3 ან 4 კანონპროექტი ჩამოვთვალა. Კი ბატონო, ევრო რეკომენდაციების მიმართულებით რო გავაკეთოთ კონცენტრაცია, დადებითი ტენდენციები აქ რომელია? ხო. Ai, ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ საპარლამენტო კონტროლის გაძლიერების კუთხით რამდენიმე მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. Ის, რაც ხელს უშლიდა აღმასრულებელი უწყებებიდან თანამდებობის პირების, მინისტრების პარლამენტში ხშირად გამოცხადებას, გარკვეული საკანონმდებლო დაბრკოლებები, რაც არსებობდა პარლამენტის რეგლამენტში გასწორდა, სწორედ ამ 12 პუნქტზე მუშაობის პროცესში და წესით უკეთესი შესაძლებლობა იქმნება ახლა ოპოზიციისთვისაც და უმრავლესობისთვისაც, რომ ministrebi და სხვა თანამდებობის პირები ხშირად გამოცხადნენ პარლამენტში და ანგარიში ჩააბარონ ხალხს. Საპარლამენტო კონტროლის კუთხით გარკვეული გაუმჯობესებები არის გათვალისწინებული ინტერპელაციის ჩატარების თვალსაზრისით, ასევე დადებით ტენდენციათა შეიძლება შეფასდეს ევროსასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულებასთან დაკავშირებული საკითხები. Ძალიან ბევრი არის, ბევრი საუბარი შეიძლება რა თქმა უნდა დადებით ტენდენციებზე და უფრო მეტი შეგვიძლია ვთქვა უარყოფით ტენდენციებზე. Მნიშვნელოვანი და მთავარი, რაც უნდა ითქვას, არის ის, რომ დადებითი ტენდენციები ხასიათდება ფრაგმენტულობით. Აი, როგორც ჩამოთვალე რამდენიმე მაგალითი, თქვენც შეამჩნევდით, რომ ეს ეხება ცალკეულ ინდივიდუალურ საკითხებს, მაგრამ როდესაც საქმე ეხება დემოკრატიულ პროცესებს, რეფორმებს, ამა თუ იმ მიმართულებით, სასამართლო რეფორმა, საარჩევნო რეფორმა, ამ მიმართულებით არის უარყოფითი ტენდენციები და არის გაჩერებული რეფორმებიც. უარყოფით ტენდენციებში აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ საგამოძიებო უწყებებს, მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვნად გაუფართოვდათ შესაძლებლობა, რომ დანაშაულის გამოძიების მიზნებისთვის უხეშად ჩაერიონ ჩვენ პირად ცხოვრებაში. ეს სხვადასხვა სახით, ეს იქნება წვდომა ელექტრონულ მატარებლებზე ინდივიდუალური ადამიანების შემთხვევაში, თუ ეს იქნება თვალთვალი მიყურადება და ასე შემდეგ. ასევე შეჩერებული რეფორმები, რომელიც მათ შორის ოპოზიციის მხრიდან ინიცირებული საკითხები, ესეც ერთგვარი ტენდენციაა პარლამენტში, რომ თუ კი რამე განიხილება და თუ კი რამე პოვებს მხარდაჭერას საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან, ეს არის მათივე ინიციატივები, ან თავრობის მხრიდან წამოსული და არა ოპოზიციის ინიციატივები. რაც შეეხება ოპოზიციის ინიციატივებს, ისინი ან არ არის მხარდაჭერილი, ან საერთოდ არ განიხილება, ძალიან დიდხანს ჭიანურდება და არასოდეს მათი განხილვის რიგი არ დგება ხოლმე. ასეთ ინიციატივებს შორის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებული ოპოზიციის ინიციატივებიც არის. Და მართლმსაჯულების რეფორმის გატარება და ზოგადად ინკლუზიური პროცესი არის ერთ-ერთი მოთხოვნა ამ 12 პუნქტში. ახალ ინიციატივებზე საუბრობდით, თქვენ და აუცილებლად უნდა კითხოთ დღევანდელი სულ ახალი ინფორმაცია. აი, მოძრაობა ხალხის ძალა იანვარში აპირებს ინიციატივა კანონპროექტ ის დაინიცირებას, რომელიც საქართველოში უცხოური დაფინანსებით მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობას შეეხება. უცხოური გავლენის აგენტების რეესტრი უნდა შეიქმნას, ეს მათი ინფორმაცია, როგორც ამ დეპუტატებმა განაცხადეს, და ეს კანონპროექტი იქნება ამერიკული მოდელის გამეორებაო. რას ფიქრობთ თქვენ მსგავს ინიციატივაზე, ვინაიდან დიდი ხანია უკვე საუბარი მიდის იმაზე, რომ უნდა არსებობდეს კონტროლის მექანიზმი, როგორ მიიღონ არასამთავრობო ორგანიზაციებმა თანხები უცხოეთიდან, როგორ განკარგონ და ასე შემდეგ. არის თუ არა რაიმე რისკები ამ კანონპროექტში? თქვენი აზრით, აი, იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც ამ წუთას გვაქვს ხალხს.
ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორი სახის მიცემას აპირებენ ამ კანონ პროექტისთვის. ჯერჯერობით ეს ცნობილი არ არის, ჩვენ ვიცით ინფორმაციის ამით, რომ ამ შინაარსის ინიციატივას აპირებენ. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეს ადამიანები, ვინც ეს ინიციატივა გამოთქვა საჯაროდ დღეს, ისინი აფილირებული არიან პირდაპირ საპარლამენტო უმრავლესობასთან და ქართული ოცნების ხელისუფლებასთან, მე იმედი მაქვს, რომ ეს ინიციატივა ქართული ოცნების ხელისუფლების მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს, იმიტომ რომ ცალსახად ეს რაც გაჟღერდა აქედან ჩანს, რომ ეს არის ერთგვარი მცდელობა, რომ გარკვეული რეესტრი შექმნან არასასურველი ორგანიზაციებისა თუ ადამიანებისა, და რა თქმა უნდა ეს ვერანაირად ვერ იქნება დემოკრატიულ ჩარჩოში მოქცეული. ჩვენ ძალიან ბევრი კანონპროექტი გვინახავს პარლამენტში ინიცირებული, დაუსაბუთებელი და დასაბუთებულობა ზოგადად კანონპროექტებისა პრობლემა არის პარლამენტში, ესეც ასე რომ ვთქვათ შეჯამების სახით რომ ვთქვათ, ხშირად გაუგებარია საერთოდ საიდან მოდის ინიციატივა, რა პრობლემა და რა აუცილებლობა შეიძლება, რა პრობლემის მოგვარებას და რა აუცილებლობა იყო, ან ვინ დასვა საერთოდ ეს საკითხი, ხო? და აქედან გამომდინარე და შესაბამისად შემდეგ უკვე დასაბუთებულიც არ არის ხოლმე კანონპროექტები, აქედან გამომდინარე ეს კანონპროექტიც დიდი ალბათობით არ იქნება. და აქვე ერთ კანონპროექტზეც მინდა თქვენი აზრი, თქვენი ანალიზი, შევთავაზო მაყურებელს, ხალბატონო ეკატერინე, და დავასრულოთ შემდეგ ამით. კიდევ ერთი ინიციატივა არის კანონპროექტი, ისევ ხალხის ძალა გამოდის ამ ინიციატივით. ამჯერად სამიზნე არის მედია. მედიაში სიცრუის გავრცელების რეგლამენტაცია. ასეთია ჯერჯერობით გასაჯაროვებული მიზანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი აქ როცა მედიაზე თავდასხმაზე, თავდასხმებზე საუბრობთ და მედიასაც ჰქონდა გამოწვევებით სავსე წელი და რთული წელი, ამ შემთხვევაში რეალურ მიზანს თქვენ რაში ხედავთ? არის დღეს აუცილებლობა იმისა, რომ აი ასეთი კანონპროექტები იქნეს ინიცირებული საქართველოს პარლამენტში? ჩვენ მედიის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების მიმართულებით გვაქვს კარგი კანონმდებლობა და ეს არაერთხელ შეფასდა როგორც კარგი კანონმდებლობა. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობები მედიისთვისაც და სხვა ადამიანებისთვისაც, რომ გაავრცელონ ინფორმაცია, და გვაქვს ასევე რეგულირება სიცრუის გავრცელების მიმართულებით ისეთი, რომელიც ხელს უწყობს და იცავს გამოხატვის თავისუფლებას და არ ზღუდავს, ასე ვთქვათ, არასათანადოდ არ ზღუდავს ადამიანების შესაძლებლობას გაავრცელონ ინფორმაცია. გამოხატვის თავისუფლება და მედიის თავისუფლება არის საყრდენი ნებისმიერი დემოკრატიისთვის და ამის წინააღმდეგ გალაშქრება ჩვენ კანონმდებლობას არ სჭირდება დამატებითი ცვლილებები და რეგულირება ამ მიმართულებით, და ნებისმიერი ასეთი მცდელობა იქნება, რა თქმა უნდა, დემოკრატიის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეკატერინე ციმაკურიძე, ეკატერინე ციმაკურიძის ანალიზი მოვისმინეთ ახლა ჩვენ. იგი დემოკრატიის ინდექსი საქართველოს